საღამშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა დიალოგი, მე ნანა რობაქიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა გახლავს საჯარო მოხელეების გადამზადების მნიშვნელობა, კადრების კვალიფიკაციის ამაღლება და ამ თემასთან დაკავშირებით სასაუბროთ პირდაპირ ეთერში მოვიწვიეთ ბაღდათის, თერჯოლის, ტყიბულისა და საჩხერის მუნიციპალიტეტების გამგებლები ირაკლი გეგეშიძე, თემურ ჯაფარიძე, რობიზონ გვენეტაძე, მალხაზ ბაზაძე, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თვითონ თემა თუ დამეთანხმებით არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, საჯარო მოხელეების გადამზადება და სწორედ ალბათ გადამზადების პროცესში ხდება იმ კომუნიკაციების დარეგულირება, რაც უნდა არსებობდეს ადგილობრივ თვითმმართველობას, საჯარო მოხელეებსა და საზოგადოებას შორის, რაც ხშირ შემთხვევაში ძალიან ჭირს. ზოგადად საჯარო მოხელეების გადამზადების მნიშვნელობაზე, რასაც წლების მანძილზე ახორციელებს ზურაბ ჟვანიას სახელობის ადმინისტრირების სკოლა. ბატონ რობიზონ, ალბათ თქვენგან დავიწყებ, იმიტომ რომ თქვენ გააქვთ გამოცდილება, პრაქტიკა იმისა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საჯარო მოხელეების გადამზადება და რა მოაქვს ამ გადამზადებას. მოგესალმებით თქვენ ტელემაყურებელს, მადლობას მოიხდით მოწვევისათვის. მე მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ აქტუალურ თემას შევეხეთ ჩვენ დღეს და ვეხებით. მუნიციპალიტეტის კვალიფიციური მუშაობა ძალიან არის დამოკიდებული კვალიფიციურ კადრზე. უნდა გითხრათ, რომ ჯობია გულახდილად ვთქვათ, რომ დღეს ჩვენ კვალიფიციური კადრის დეფიციტი გვაქვს. და ორიენტირებულია ტყიბულის მუნიციპალიტეტი, რომ აეწყოს და მიიღოს ის გამოწვევა, რაც დღეს დგას საჯარო მოხელის გადასაჭრელად მუნიციპალიტეტში. ჩვენ გავაკეთეთ დიდი გარღვევა დემოკრატიის თვალსაზრისით, როცა კადრების შევსება ხდება დღეს უკვე კონკურსის წესით. მაგრამ აღმოჩნდა, რომ კონკურსის გადალახვა ეს კიდე არ ნიშნავს კვალიფიციურ კადრს, რომელიც იმდენად არის მომზადებული, რომელიც პასუხობს იმ გამოწვევას, რასაც უდგენს, როგორც გითხარით, პროგრამა. ამიტომ ჩვენ დიდი ხანია უკვე თანამშრომლობთ ქაბატონ ქეთისთან, ეს არის ძალიან მაღალი კლასის მენეჯერი, სკოლის, ზურაბ ჟვანიას სკოლის ხელმძღვანელი. მე პირადად რამდენჯერმე ვარ ჩასული იმ პერიოდისთვის, როცა ჩვენი პირველი მსმენელები გაუშვით და ჩვენ რიცხობრივი თვალსაზრისით მუნიციპალიტეტებში ყველაზე ბევრი მსმენელმა გაიარა ის კურსები. და როგორც გამგებელი მინდა გითხრათ, რომ ამას ძალიან პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს, ეს მე საკუთარი გამოცდილებით დავინახე. ერთვიანი პროგრამების გავლის შემდეგ ჩემი კადრები, რომელიც დამიბრუნდნენ მე და ბუნებრივია გადავიდნენ დაწინაურების რეჟიმში, იმსახურებდნენ უკვე ესეთი კვალიფიკაცია მიიღეს და დღესაც პროფესიული ზრდა ხდება და ყველა ლიტერატურა იქნება ეს თუ შრომა იქნება თუ რაიმე ახალი ინიციატივა იქნება საკანონმდებლო, საქმის ყურში არიან. სკოლასთან არ გაუწყვეტიათ კავშირი, მათ კავშირიც კი შექმნეს სკოლის მიღმა მუშაობის და ჩვენთან მუნიციპალიტეტში, როცა ვამბობთ, რომ უშვებთ ჟვანიას სკოლაში კვალიფიკაციის ასამაღლებლად, ეს აღიქვება როგორც ჯილდო. ეს არის წახალისების ერთ-ერთი ფორმა. და მოტივაცია იზრდება ჩვენი თანამშრომლების და სიამოვნებით დღესაც ჰქონდა საშუალება პრეზენტაციის ხილვის, პრეზენტაცია ჩაიარა ძალიან მაღალ დონეზე, ქაბატონი ქეთი წარდგა თავისი პროგრამებით. ძალიან ბევრი სიახლე აქვს, იმდენად ბევრი სიახლე, ერთი გადაცემა მას არ აყოფა. ერთადერთია, რომ ცოდნაზე არის დღეს მოთხოვნა და ცოდნა უნდა დააკმაყოფილოს ყველა მოხელე. გასაგებია, დიდი მადლობა. კვალიფიციური კადრების დეფიციტი, ეს იყო მთავარი, რაზეც თქვენ ამ წუთას საუბრობდით, არსებობს მოთხოვნა. ასევე ალბათ თვითონ საჯარო მოხელეებში უნდა იყოს სურვილი და მოტივაცია იმისა, რომ მათ გაიარონ გადამზადების კუთხები და ასევე ალბათ საჭიროა დანახვა იმისა, თუ რა საჭიროებები არსებობს კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში. ანუ პირველ რიგში რა კუთხით უნდა მოხდეს ამ საჯარო მოხელეების გადამზადება? ერთდროულად ბუნებრივია მათი გადამზადება ვერ მოხერხდება, ამიტომ პირველ რიგში გადამზადება ვისი და რატომ და შემდგომში ალბათ დანარჩენი საჯარო მოხელეების. თუ შეიძლება ბატონ მალხაზ, თქვენ რომ ისაუბროთ ამ კუთხით. მოგესალმებით ბატონ ნანა, მე მოგესალმებით ტელემაყურებელს. კარგია, რომ დღეს ფაქტიურად ეს თემა აქტუალური გახდა. ამა თუ
დღევანდელ რეალობაში ფაქტიურად კონკურენციული გარემო არ ამარტო საჯარო სფეროში, არამედ კერძო სექტორში განსაკუთრებით. დღეს ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი ჩვენთაგანი მოვითხოვთ ყველა სამსახურებიდან პროფესიონალიზმს. Professionalism, როგორც საქმის კუთხით, ასევე მომსახურების კუთხით. Მე დავეთანხმები ნაწილობრივ ბატონ რობიზონს, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ტესტირებები ჩავატარეთ და ეს წინ გადადგმული ნაბიჯი იყო სახელმწიფოს მხრიდან და დღევანდელი მთავრობის მხრიდან, ჩატარდა გასაუბრებები, მივიღეთ კადრი, ძველი თუ ახალი, თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ეს სატრენინგო მასალა, რომელიც დღეს ქალბატონ მაკეთიმ წარმოგვიდგინა ჟვანიას სახელობის სკოლამ, ეს უნდა იყოს აუცილებლად, უნდა იყოს ხშირად, უნდა იყოს თითეული საჯარო მოხელისთვის, დაწყებული მაღალი თანამდებობიდან დამთავრებული სპეციალისტამდე. ამე თუ ნუ ვიფიქრებთ ისე, რომ რახან დღეს ყავს თანამშრომელი, რომელმაც იმუშავა 4, 5, 6, თუნდაც 10 წელი, ეს არნიშნავს იმას, რომ ის პროფესიონალია. ამე თუ დღეს ხვალ მომავალში ყოველდღე იცვლება კანონი, ყოველდღე იცვლება წესი, ყოველდღე იცვლება მიდგომა საქმისადმი და ის რეალობა, რაც გუშინ ქონდა, დღეს გვაქვს ხვალ შეიძლება რაღაც ნიუანსებით შეიცვალოს და ამ ნიუანსებს ჭირდება დანახვა, სწავლა და პრაქტიკულად საქმეში გატარება და ზუსტად აი ამ ახალი წესის მიღების, კანონის მიღების, იქ დავალებიდან გამომდინარე, იგივე სპეციალისტმა, განყოფილების უფროსმაც, ეს ყველაფერი უნდა შეისწავლოს და გაატაროს პრაქტიკულად საქმეში. თუ გინდა რომ შედეგი მივიღოთ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს თემა რახან აქტუალური გახდა, მე პირადად მივესალმები, რამე თუ მე ვარ კერძო სექტორიდან მოსული და თითეული ახალი პროდუქტი ჩემს წინა სამსახურებში ნიშნავდა იმას, რომ აუცილებლად უნდა გაგველო ტრენინგი, უნდა ჩაგვებარებია ტესტირება და უნდა გვემუშავა ახალი პროდუქტი. ეს იყო მიღებული კერძო სექტორში და ეს არის მიღებული და ესე უნდა იყოს საჯარო სამსახურშიც. და არა ისე, რომ ვიჟდეთ წლების განმავლობაში და ვაკეთოთ ერთი და იგივე საქმე მონოტონურად. არა, პირიქით მოტივაცია უნდა იყოს. და მე დღეს აღნიშნე კიდეც კალბატონ კეთისთან, რომ უნდა წარსდგეს ყველა საჯარო მოხელესთან პრეზენტაციით და ყველა საჯარო მოსამსახურემ უნდა დაისახოს მიზნად, რომ თვითგან ვითარება და თვითრეალიზაცია და რეალიზება უნდა მოახდინოს თავისი მთლიანი რესურსის. გასაგებია, დიდი მადლობა. თქვენ აღნიშნეთ, რომ მუშაობა ერთწლიანი, ორწლიანი, სამწლიანი, თუნდაც 10 წლიანი აღნიშნავს იმას, რომ უკვე მოხელე არა აქვს მნიშვნელობა, მომსახური ადამიანი არის კვალიფიციური თანამშრომელი, იმიტომ რომ ყოველდღე ხდება განახლება ცოდნისა, ვერანაირად ვერ გაიქცევი, ამას 21-ე საუკუნეა და ყოველდღიურად რაღაც სიახლე ნამდვილად ხდება ქვეყანაში, ამიტომ ამ ნაბიჯებს, ამ ფერხულს უნდა დაეწიოს მითუმეტეს საჯარო მოხელე, რომელსაც ადამიანებთან, საზოგადოებასთან უწევს მუშაობა, ძალიან ბევრი მუშაობა. და ძალიან კარგი ფრაზა გაჟღერდა დღეს ასევე იმის თაობაზე, რომ თვითმართველობები ქვეყნის სიძლიერეს განაპირობებს. აქედან გამომდინარე, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია თვითმართველობებში სწორედ მუშაობდნენ ძლიერი კადრები. ბატონ თემურ, თქვენ რა სიტყვით ამ კუთხით, სწორედ აი იმისათვის, რომ ძლიერი კადრები მუშაობდნენ ადგილობრივ თვითმართველობებში, მუნიციპალიტეტებში, რამდენად მნიშვნელოვანია საჯარო მოხელეთა გადამზადება და ამ კუთხით თანამშრომლობა ჟვანიას ადმინისტრირების სკოლასთან? მოგესალმებით, ქალბატონო, და მოგესალმები ტელემაყურებლებს. მე ვეთანხმები ჩემს კოლეგებს, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საჯარო სამსახურში ამ გადამზადების პროგრამებს. აქ გახსენეს ჩემმა კოლეგებმა, რომ ტესტირებით მოხდა, კონკურსის წესით მოხდა შერჩევა. მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ შესანიშნავად ვთქვათ, გადაახეს ეს კონკურსები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ რაღაც გამოცდილება აქვს ამა თუ იმ სფეროში. განსაკუთრებით ძალიან დიდი დეფიციტი არის შესყიდვებში, ინფრასტრუქტურაში,
და ფინანსურში ეს ისეთი სამი მამოძრავებელი ძალაა მუნიციპალიტეტისათვის, რომელსაც თითქმის სასიცოცხლო, თითქმის სასიცოცხლო ორგანო დაუკვეს ჩვენ ამას მუნიციპალიტეტს. რა თქმა უნდა, ეს კონკურსები კარგია, მაგრამ კონკურსების შედეგები არის ის, რომ კონკურსებზე რაღაცებს ზეპირობენ, რაღაცებს სწავლობენ, რაღაცებს აბარებენ, მაგრამ აი ეს სკოლა, ეს ჟვანია სახელობის სკოლა, ნამდვილად რომ ძალიან სასარგებლო შექმნილია და დროული შექმნილია იმისათვის, რომ მოხდეს გადამზადება თითეული საჯარო მოხელის და მიიღონ კვალიფიკაცია იმ სფეროში, სადაც მათ უწევთ მუშაობა. მე ამას მართლაც აღვნიშნავ დიდი სიხარულით, რომ ეს იქნება ერთადერთი ხსნა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მომავლის და იმ თვითმართველობის მუშაობის ხელშეწყობა, რასაც ითვალისწინებს ჟვანია სახელობის სკოლა. მე მგონი ჩემი კოლეგები ამაში ყველა დამეთანხმება და ჩვენ მზადდება ვართ, რომ ყველანაირად ვითანამშრომლოთ ამ სკოლასთან და ჩვენ მე თანამშრომლებმა აიმაღლონ კვალიფიკაცია სკოლაში, ჩვენ ხელ შეუწყობთ აგერბატონმა მარხაზბას ბრძანა და ალბათ დღეს ჩვენ შევთანხმდით, რომ რაც უფრო ხშირი კონტაქტი იქნება თანამშრომლებთან და მათ ესენი მიაწვდიან, რომ რა უნდა გაკეთოს, როგორ უნდა გაკეთოს, რა უნდა ისწავლონ, ყველა გამოთქვა სურვილს, რომ დღეს ისწავლონ ის სპეციალობა, რა სპეციალობაზეც ისინი მუშაობენ. მე მგონი ეს იქნება ერთადერთი ხსნა, კიდევ ვიმეორებ, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მომავალი ცხოვრების. ჩვენ ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩავწერეთ ზესტაფონის გამგებელი ბატონი ტარიელ თუთარაშვილი, ასევე წყალტუბოს გამგებელი კონსტანტინე მამისეიშვილი, ხონის გამგებელი ჯემალ მებუკე და ვანის გამგებელი ზაზა ხურციძე და თქვენ ახლა შეგიძლიათ მოусმინოთ ინტერვიუებს. ეს ნამდვილად დიდი თემაა და საჭირო და საჭირბოროტო თემა. ეხა მით უმეტეს, როდესაც ყველა თვითმართველ ერთეულში რეორგანიზაცია ჩატარდა, მოვიდნენ ახალი თანამშრომლები, მათ გარკვეულ ზოგიერთ მათგანს არ ხონდა პრაქტიკული შეხება თვითონ ჩვენ სამსახურებთან და ეს ნამდვილად ეს ხუთი პროგრამა, რომელიც პრეზენტაცია დღეს წარმოგვიდგინა ჟვანია სკოლის მესვეურებმა, ნამდვილად აი წარადგება თვითონ აი თანამშრომლებს, რათა მათი კვალიფიკაცია უკვე ამაღლებული. მე ვფიქრობ, რომ ეს ერთჯერადად არ უნდა იყოს და არც იქნება ალბათ, ეს მუდმივი პროცესი არის და აი ყველა თანამშრომლებმა, ყველა სახელმწიფო მოხელემ, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ დღეს იმუშაოს თვითმართველობაში, ყველამ უნდა გაიაროს ეს გადამზადება და ყველამ უნდა აიმაღოს კვალიფიკაცია. გამომდინარე ჯერ მარტო იმიდან, რომ აი ყოველ დღე თითქმის ახალი ინოვაციები შემოდის, ახალი კანონები არის, აი წინ მიდის ცხოვრება, ყველაფერი წინ მიდის და გამომდინარე აქედან აი ეს ცოდნა, რომელსაც გვთავაზობ თვითონ ეს სკოლა, ნამდვილად მისაღებია და ნამდვილად აუცილებელია ყველა საჯარო მოხელისთვის. რაც შეეხება წყალტუბოს, ჩვენ აქტიურად ჩავერთვებით ამ პროგრამაში და შევესწრებით, რომ ყველა ძველმაც და ახალმაც, აი ძველი ვინც იყო და დარჩა და მუშაობს, აი მანაც გაიაროს კვალიფიკაცია და მეთუმეტეს ახალი მუსულმა თავისთავად ყველა ეს. რაც შეეხება ვანის რაიონს, ჯერ ჩვენ სამწუხაროდ მონაწილეობა არ მიგვიღია, ანუ არ გაგვიგზავნია თანამშრომლები, ჩვენი საჯარო მოხელეები, მით უმეტეს რომ ეს ახლა საჭიროა განსაკუთრებით იმ რეორგანიზაციის შემდეგ, რაც ჩატარდა ყველა მუნიციპალიტეტში, მათ შორის ჩვენს რაიონში, ანუ კონკურსების მომსხვედულებაში ჩვენ ავიყანეთ ბევრი თანამშრომლები, ბევრი ახალგაზრდა, იმედის მომცემი და ძალიან კარგი იქნება და ყველანაირად მეპირადად როგორც გამგებელი ხელ შეუწყობ, რომ აი ამ ახალგაზრდებმა, რა თქმა უნდა, დაინტერესება იქნება, მიიღონ შესაბამისი განათლება, ცოდნა სკოლაში და აიმაღლონ კვალიფიკაცია, რათა მათი საქმიანობა შემდეგ იყოს სწორედაც რომ შედეგზე ორიენტირებული, იყოს უფრო ფუნქციური და უფრო განვითარდნენ ისინი საომარად. ზოგადად ტრენინგების სწავლება, გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით საჯარო მოხელისათვის. საჯარო მოხელი არის სახე, ხელისუფლების, ქვეყნის სახე და ამდენად ყველა სჭირდება ტრენინგები, გადამზადება ყველა სჭირდება და ჩვენ რა თქმა უნდა მოხარულები ვართ, რომ თუ კი ჩვენი თანამშრომელი მიიღებს კვალიფიციურ როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ გამოცდილებას. ანუ თუ ყავთ იმ გადამზადება, რომელმაც გაიარა ჟურნალისტიკაში?
ამდენი არ აქვს, მაგრამ ჩავერთებით. Ну, კიდევ ერთხელ წუნდები, რომ სწავლა რაზეც არ არის გვიარ. ქართველები თქვენ სწავლას იბერენ. Ну, რაიონში მინდა გითხრათ, რომ ამისი საშუალება ბუნებრივი არ აქვს და მივესალმებ ესეთი ჩვენის სკოლის საგვაო დიდ გამოცდილებას, იმ პროფესიონალურ კადრებს, ტრენერებს. საინტერესო თემებია. გაცხადული თქვა. ფინანსური მენეჯმენტი, შიდა აუდიტი, სახელმწიფო შესყიდვები, ინფრასტრუქტურული პროექტები, მშენებლობები, გზების, ხიდების, წყალსადენების, საზოგადოებასთან ურთიერთობა, კომუნიკაციების საკითხები, სამართლებრივი იურიდიული სწავლება, ну, მიმაჩნია, რომ ძალიან საშური საქმეა და მივესალმებით. დიდი მადლობა ბატონთემ, უნდა შეგეკითხოთ აუცილებლად. აი, სურვილი თანამშრომლებიდან არის ხოლმე, დაუშვათ არის, ეხლა მე მესმის რომ თქვენთან ის პრაქტიკა არ არის ბატონ რობიზონისგან განსხვავებით, მაგრამ თქვენი შეხედულებით იქნება თუ არა სურვილი. მერთია რომ თქვენ მისცემთ მათ დავალებას, რომ მათ უნდა აუცილებლად უნდა გაიარონ, მაგრამ მათგან თუ მოდის ინიციატივა? რა თქმა უნდა, დავალება ერთია, მაგრამ მე ვატყობ რომ იქ ისეთი ახალგაზრდები მოვიდნენ და ისეთი შემართების ხალხი მოვიდნენ, რომ აუცილებლად ძალიან დიდი სურვილი იქნება, რომ მათ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ხალხი არიან დაინტერესებული, რომ შეისწავლოთ. თუ ვერ შეისწავლოთ, მათ აქვს ვადა სამი თვის გამოსაცდელი ვადა. ამ სამი თვის განმავლობაში თუ მათმა ვერ აითვის ეს სამსახური, არ ჩაებნენ იმ შრომის ფერხულში, რასაც მუნიციპალიტეტი მოითხოვს და ვერ აეწყნენ ამ სამსახურს, მათ იციან, რომ მოუწევთ სამსახურის დატოვება და დღეს ალბათ მოგეხსენება თქვენ სამსახურის შრომა არის ისეთი იოლია და მე ვიცი რომ ყველა ძალიან დიდი მონდომებით და ძალიან ელოდება ამ მომენტს, როდესაც ისინი წავიდნენ და აიმაღლებენ კვალიფიკაციას ამ სკოლაში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოусმინოთ თემურ ჭუმბურიძეს, რომელიც არის ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე და ასევე შეგვიძლია სამტრედიის გამგებლის მოადგილეს მოусმინოთ. ძალიან სასარგებლო შეხვედრა იყო სურავ ჯვანია სახელობის სახელმწიფო ადმინისტრაციების სკოლის ხელმძღვანელმა გაგვაცნო საჯარო მოხელეთა გადამზადების კურსების შესახებ მოგვაწოდა ინფორმაცია. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყო და სასარგებლო ინფორმაცია თითოეული მუნიციპალიტეტისთვის, ვინაიდან ჩვენ გავიგეთ, რომ დარგობრივი სასწავლო კურსები ტარდება ამ სკოლაში, რომელშიც მონაწილეობა შეუძლია მიიღოს როგორც საჯარო სექტორში დასაქმებულ პირებმა, ასევე დამწყებმა სპეციალისტებმა, რომლებსაც არა აქვთ პრაქტიკული გამოცდილება და რომლებიც გეგმავენ კარიერულ წინსვლას და სურთ საჯარო სამსახურში თავის გამოჩენა. ამ კუთხით ახლა ჩვენთან როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში მოგეხსენებათ, რეორგანიზაციის პროცედურები ტარდებოდა, საკონკურსო პერიოდები იყო, ეხლა დაკომპლექტებულია სამსახურები და ჩვენც მზად ვართ, რომ აღნიშნულ სკოლაში გაიაროს კვალიფიკაციის ამაღლების კურსები ჩვენმა დამწყებმა სპეციალისტებმა, ვინაიდან თითეული მუნიციპალიტეტი და მათ შორის სამტრედიაც საჭიროებს მაღალ პროფესიონალურ კადრებს და ჩვენც მივესალმებით, რომ ასეთი კადრები იყოს და ასეთ კადრების გადამზადებაში დაგვეხმაროს აღნიშნულმა სკოლამ. თუ არის ვინმე თქვენგან გადამზადებული? თავის დროზე არის კონკურსში გამარჯვებულები, არიან რამოდენიმე პირი, რომლებმაც თავის დროზე გაიარეს ამ სკოლის კურსები და საკმაოდ კარგი კადრებია და აქედან გამომდინარე უკვე ჩვენც სურვილი გვაქვს, რომ ახალმა კადრებმა გაიაროს ეს კვალიფიკაციის ამაღლების კურსები. არამარტო ჭიათურაში, ქვეყანაში არის აუცილებელი მოხელეთა კვალიფიკაციის ამაღლებას, არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ჭიათურაში და ჩვენ აქტიურად ჩავირთვებით ჭიათურაში, მეც მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ასაკიანი ვარ, ისე კარგად ილაპარაკეს და პრეზენტაცია ესეთნაირად მოაწყვეს, რომ მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, მეც ავიღო რა კვალიფიკაცია. თუ მომეცეს დაშვალება იქნება ბედნიერი. ჭიათურაში ისე როგორც ყველგან ხდება მასკა, ასე თუ სხვადასხვა ფორმა, მაგრამ მე პირადად გავხდი შარშან პოლონეთში, ქსაპის სკოლა არის, ანალოგიური სკოლა, იქ ერთკვირიანი ტრენინგები მქონდა და ასე სხვადასხვა ტრენინგები სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა რეგიონებში ჭიათურიდანაც ღებულობენ მონაწილეობას.
ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ირაკლი, თქვენ რას გეტყვით? ყველაზე მეტი პრობლემა რა მიმართულებებშია? გამარჯობა. გავაგრძელებ კოლეგების აზრს. ცოდნა ერთია, კვალიფიკაცია, გამოცდილება, პროფესიონალიზმი შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ძალიან ვიწრო ან რაღაც პროფესიონალური მიმართულებით, მაგრამ დღევანდელი საჯარო მოხელისგან განსაკუთრებით ადგილზე, განსაკუთრებით ადგილობრივ თვითმმართველობაში მოეთხოვება თუ ცოტა სხვანაირი მიდგომა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, კომპლექსური მიდგომა მათ თანამდებობას და მათ იმ ფუნქციებზე, რომელიც მათ აკისრიათ. ხელოვნებაში მაქვს ის, რომ იყოს სპეციალისტი, თქვათ, ინფრასტრუქტურის, ფინანსების ან რაღაც სხვა შესყიდვების მიმართულებით, არ არის საკმარისი, იყოს საჯარო მოხელე და დღეს ემსახურო ხალხს იმ დონეზე, რა დონესაც მოითხოვს დღევანდელი სიტუაცია. აუცილებლად უნდა ქონდეს, რაც შეიძლება ფართო სპექტრი, არა მარტო გამოცდილების, არამედ უბრალოდ ხედვის, რომ სწორად განსაზღვრო შენი როლი მთლიანად კოლექტივში, გუნდში, სწორად განსაზღვრო თუ რა არის პრიორიტეტები. შეიძლება ინფრასტრუქტურაში კარგი სპეციალისტი იყო, მაგრამ ცოტა სხვა სფეროებიდანაც უნდა ქონდეს გამოცდილება, თუ არა ცოდნა მაინც, ან სურვილი, რომ გაეცნო თუ რამდენად რეალურია ეს ფინანსური თვალსაზრისით ის პროექტები, რომელზეც როგორც სპეციალისტ გიწევს მუშაობა, ან შესყიდვების სპეციალისტ, ასევე ფინანსებთან შეხება. და რაც ყველასთვის ასევე ძალიან აქტუალურია, ეს არის კონდეს სურვილი, შესაძლებლობა და სათანადო ბაზისი, რომ შეძლო სწორად მიიღო მესეჯი მოსახლეობისგან. შეძლო ამოკრიფო ის თავი, რაც დღეს აწუხებს მოსახლეობას და მთელ კოლექტივთან ერთად შეძლო მისი ამოცანება და პროგრამებად ჩამოყალიბება. ან ამიტომ კომუნიკაციასაც, საუბარსაც, ეს არ არის მარტო მომსახურების ბიუროს დავლება, თვითეული თანამშრომელის ვალდებულება არის, მათ შეეძლოთ სწორი კომუნიკაცია, აქტიური კომუნიკაცია მოსახლეობასთან და მათ მიერ მიღებული ინფორმაციის დროულად და პროფესიონალურად მოწოდება, რათა ის აისახოს ჩვენ მომავალ გეგმებში. მეორე მხარე, რასაც მე ხაზს გაუსვამდი, დრის რაშიც აუცილებელია გადამზადება, ვინაიდან ეს არ არის რაიმე კონკრეტული ცოდნის, ეს არის იყო აქტიური არამარტო მომხმარებელი, არამედ მიმწოდებელიც ინფორმაციის და იმ ცოდნისა, რომელიც ჩვენ გაქვს. და ეს ყოველთვის არ არის ასე ვთქვათ ძლიერი მხარე, ვთქვათ, შეიძლება პროფესიონალისტ და ყველას შეიძლება გვაკლდეს ეს. ხედულობაში მაქვს ის, რომ ჩართულობის დონე, ასე ვთქვათ, და ხარისკი. შეიძლება იყო კარგი სპეციალისტი, მაგრამ მიჯდე კაბინეტში მაგიდასთან და ელოდო, როდის მოვა შენამდე პრობლემა, როდის მოგთხოვენ ამ პრობლემის რაღაც ასე თუ ისე გადაჭრას და მხოლოდ მაშინ მიიღო მონაწილეობა. და მეორე არის, როცა გაითავისე საერთო საკითხებს, საერთო პრობლემებს, რომელიც რაიონის, მუნიციპალიტეტის კოლექტივის წინაშე დგას და ცდილობ, რომ პრევენციის დონეზეც, პრობლემის გადაჭრის დონეზეც მაქსიმალურად აქტიური მონაწილეობა მიიღო, რათა შედეგი იყოს მაქსიმალურად ეფექტიანი ყველას მონაწილეობით. აი ესეთი კიდევ შეიძლება რამდენიმე ძირითადი მომენტის ხაზის გასმა, რაც ადამიანი იძენს არა კონკრეტული ცოდნის შეცენისას, არამედ სპეციალურად აი ტრენინგების დროს. და მე ამაში ვხედავ მთავარ როლს დღევანდელი საჯარო მოხელებისთვის ტრენინგების აუცილებლობის. ეს არის კოლექტიური გუნდური მუშაობა, ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ ბრეინსტორმინგები, რომ ერთად შეძლონ პრობლემების იდენტიფიკაცია და გადაჭრის გზების მოძებნა. და აი ეს ყველაფერი აი ამ ტრენინგების დროს ამის გამომუშავება ხდება. უნარჩვების გამომუშავება ხდება ამ ტრენინგების დროს. და ამაში განსაკუთრებით მე ვიცი, რაღაც გარკვეული შეხებაც ჰქონდა და ჩემო ადგილეც გადამზადდა ჟვანიას სკოლაში, ისინი გამოირჩევიან ძალიან მაღალი კვალიფიკაციით აი ესეთი ცოდნის და ესეთი უნარჩვების შეძენისათვის, თავიანთ სპენელებისათვის. ამიტომ, რა თქმა უნდა, მივესალმებით, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად შევეცდები, რომ
ჩვენ ხელი შეუწყოთ ჩვენ თანამშრომლებს, რომ მათ სურვილიც ქონდეთ და შესაძლებლობაც აქტიურად მიიღონ მონაწილეობა. ფაქტიურად ჩვენ შემუშავებულიც გვაქვს და ვაპირებთ უკვე აი სექტემბრიდან დავიწყოთ პერიოდულად ყოველ თვეში, ნუ კურსების და სათანადო კურსების მიხედვით აუცილებლად ერთი ან ორი თანამშრომელი მივავლინოთ ჟვანიან სკოლაში. კვალიფიკაციის ასამაღლებლად. მხოლოდ ერთი ერთმა გაიარა ჯერჯერობით. ჯერჯერობით მხოლოდ ერთმა ჩემმა მოადგინემ ბატონმა დათო დოგრაშვილმა გაიარა და ძალიან კმაყოფილია და ჩვენს ძალიან შედეგი არის თუნდაც ის, რომ ის უკვე დაწინაურდა ახალგაზრდა ადამიანი დავაწინაურეთ, ასე ვთქვათ, და ეხლა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე დაირჩია ეხლა საკრებულო. ჩვენ ინტერვიუები ვთხოვეთ პარლამენტის წევრებს, გალბატონ გუგული მაღრაძეს და ელისო ჩაფიძეს, რომლებიც იმავდროულად არიან ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის ტრენერები. ჟვანიას სკოლას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს სამომავლოდ, იმიტომ რომ საქართველოს განვითარების ძირითადი ღერძი გადის ადგილობრივ თვითმმართველობებზე. თვითმმართველობები უნდა იყოს ძლიერი და მხოლოდ ის, რომ რაც არ უნდა მაღალი დონის პარლამენტი და მინისტრთა კაბინეტი ყავდეს, თუ არ არის თვითმმართველობა ძლიერი, ესე ქვეყნის განვითარების პერსპექტივა არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. და ადგილზე უნდა იყოს ადამიანები, რომელსაც აქვს განათლება, ცოდნა, უნარჩვევები, პრობლემების ახლებური ხედვა და საკმაოდ კონკურენტიან რემოში მუშაობის შესაძლებლობა. აი ამ ცოდნას გარკვეულწილად აძლევს ჟვანიას სკოლა და ძალიან კარგია, რომ ასეთი სკოლა არსებობს, იმიტომ რომ ის სვენელები, რომლებიც მოდიან ჩვენთან, ერთი თვის შემდეგ სულ სხვა მოტივაციით და სხვა განწყობებით ბრუნდებიან ადგილზე. რაც უფრო მეტი იქნება ადგილზე ასეთი ტიპის საჯარო მოხელე, მით უფრო უკეთესად წავა თვითმმართველობის საქმე და საქმე წყვეტს არა მხოლოდ ფინანსები, რაც თვითმმართველობას აქვს, არამედ კადრები, რომლებიც მუშაობენ თვითმმართველობაში. და ამხრივ ჟვანიას სკოლას ძალიან დიდი წვლილი შეტანა შეუძლია და ის, რომ გამგებლები, იმერეთის რეგიონის გამგებლები დღეისათვის ძალიან ღია არიან ამ პრობლემის მიმართ და ძალიან დათლათ აქვს წარმოდგენილი, რაც უფრო მეტი განათლებული და მცოდნე კადრი ეყოლებათ, მით უკეთესად წავა მათ რაიონებში მუშაობა. პრემიერმაც არაერთხელ აღნიშნა, რომ ჩვენ ისეთი ახალი საჯარო მოხელეები მოვამზადოთ იმ საქმისათვის, რასაც ჰქვია სახელმწიფოსა და ხალხის სამსახური. ამ კუთხით ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო სკოლა გახლავთ სტრატეგიული დანიშნულების. პირველ რიგში სახელმწიფო ენის შესახებ კანონი იქნებოდა მკვდრადშობილი, რომ არ არსებობდეს სკოლა, რომელსაც უკვე აქვს 8 ფილიალი და საქართველოს მოქალაქეებს, არაქართულ ენოვან ადამიანებს, საჯარო მოხელეებს სრულიად უსასყიდლოდ ასწავლის. ეს არის სახელმწიფო პროგრამის ნაწილი ქართულ ენაზე, ეს არის უდიდესი სახელმწიფოებრივი საქმე პირველ რიგში. შემდეგ ჩვენ გვაქვს 5 ძალიან მნიშვნელოვანი მოდული, რომელთა გავლის შედეგადაც საჯარო მოხელეები ახლებურად ხედავენ და ეცნობიან მათ სფეროში არსებულ სიახლეებს. კონკრეტულად წარმოვადგენთ საზოგადოებასთან ურთიერთობისა და ინფორმაციის მართვის მოდულს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობასთან სწორი კომუნიკაციის დასამყარებლად და ინფორმაციის მისატანად, თუ რა კეთდება და იმისათვის, რომ თავად საზოგადოების ჩართულობაც და შესაბამისად კმაყოფილების დონეც განხორციელებული საქმიანობით გაიზარდოს, მნიშვნელოვანია საზოგადოებასთან სწორი კომუნიკაციის ფსიქოლოგიაზე დამყარებული ურთიერთობა. და ვფიქრობ, რომ ქუთაისისათვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ყოველთვიურად მთელი დატვირთვის 100-105 საჯარო მოხელე აი სწორედ ქუთაისში იღებს განათლებას, ეცნობა არაჩვეულებრივ იმერეთს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ იმერეთის რეგიონში გამგებლები, საკრებულოს თავმჯდომარეები და საჯარო მოხელეები ამ ძალიან დიდ სახელმწიფოებრივ საქმეში დაგვიდგებიან გვერდში და ვფიქრობ, სწორედ ეს არის, ესე ვთქვათ, გელათის აკადემიის ტრადიციების გაგრძელება. კაბატონა, ერთი რამე მინდა კიდე აღვნიშნო, რომ აქ გამოხატული აქვს სახელმწიფოს თავისი ნება, ხელისუფლებას. და ეს პროცესი, ამ პროცესში, ამ განათლებაში დებს ინვესტირებას. ინვესტირების ჩადება დღეს საჯარო მოხელის გადამზადებაში არის ხვალ აუცილებლად გამარჯვების მომტანი დღე, პროფესიული შედეგის მომცემია. დიახ, და ეს თუ ახლა ადრე მარტო ინტუიციის დონეზე და დიპლომის დონეზე ვღებულობდით კადრებს, დღეს სახელმწიფო შეცვალა ეს კურსი და თვითონ ახორციელებს ამ კეთილებას, ახორციელებს ინვესტირებას და ამით ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ჩვენი სამსახური, გამართული სამსახურის ქვაკუთხედი იყოს განათლება და პროფესიონალიზმი. ეს არის დიდი
მოტივაციის წყარო. დიახ, ბატონო. რა თქმა უნდა, მე ისე და ისე დავეთანხმები გამოთქმულ მოსაზრებას და ისევ და ისევ მადლობა მინდა გადავიხადო სახელმწიფოს მიმართ, რამეთ ეს ნაბიჯი გადაიდგა, რომ სახელმწიფომ აიღო ინიციატივა საჯარო მოხელის გადატვირთვის. რაშიდაც მართლაც საკმაოდ დიდ თანხას დებს. ინტერესის გააჩნია, ინტერესის გააჩნია. რა თქმა უნდა, თუ დაუშვათ, გასულ პერიოდში იყო მოთხოვნა, რომ თანამშრომელი თავისი ფინანსებით უნდა წასულიყო სადღაც და წავიდო და თუ არა კიდე ცალკე თემა არის და უნდა გაევლო სტაჟირება, სწავლა, ტრენინგი, ეს პირდაპირი მოთხოვნაც არის, ხელშეწყობაც არის, გადამზადება ხდება სახელმწიფოს მიერ, რომ თავისი საჯარო მოხელე გადამზადდეს, გახდეს კვალიფიციური კადრი და შემდგომ ეტაპი ზუსტად ის არის და მიზანი ის არის, რომ ხვალდაზე ჩვენ მივიღოთ კარგი შედეგი საქმით. და საქმე ზუსტად უნდა წაგწიოს წინ და ზუსტად მიგუყანოს იმ დონემდე, რომ სწრაფი ტემპით, რა სწრაფი ტემპიც აქვს აღებული ზოგადად დღეს მსოფლიოს ჩვენ ქვეყანას, წავიდეთ წინ ზუსტად კვალიფიციური კადრით. დიდი მადლობა. საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ინტერვიუ ავიღეთ იმერეთის გუბერნატორის მოადგილისგან, პაატა ნადირაძესგან და ჩვენ ახლა შეგვიძლია მას მოუსმინოთ. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა შედგა ჟოანეს სკოლის ხელმძღვანელობა ამოსული პრეზენტაციას აკეთებს თავის სკოლის, თავის საქმიანობის შესახებ, აქ ესრება იმერეთის მუნიციპალიტეტის ყველა გამგებელი და თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის საჯარო მოხელეების გადამზადება, ალბათ და თქვენდაგანს მოახსენებათ. ამიტომ ჟოანეს სკოლა ზოგადად ამ საქმეში ძალიან დიდ საქმეს აკეთებს, ძალიან დიდი როლი შეუძლია შეასრულოს, ესე ვთქვათ, ჩინოვნიკების საჯარო მოხელეების გადამზადებაში. ასე რომ დიდი მადლობა მინდა მოუხადო მათ ამ ყველაფრისთვის. იმერეთის მასშტაბით ძალიან ბევრი კვალიფიციური კადრი გადამზადდა ამ სკოლაში და ძალიან ბევრი კიდე აპირებს გადამზადებას. მე მესმის, რომ პრობლემები თითქმის ერთი და იგივეა ყველა მუნიციპალიტეტში, რაღაც გარკვეული სპეციფიური პრობლემების გარდა. მაგრამ კადრების მიხედვით ალბათ მაინც იქნება სხვადასხვაობა. რომელ სფეროს უჭირს რომელ მუნიციპალიტეტში, ეს მაინც გამოკვეთილი იქნება. თუ შეიძლება თქვენ რომ გვითხრათ, ყველაზე მეტი დეფიციტი სად იგრძნობა? მოგახსენოთ, იცით რა, ახლა თუ დაუშვათ ჩვენ შევხედავთ რეალობას. დღეს კურსი გვაქვს აღებული, რომ აი მუნიციპალიტეტში, სოფელში ძირითადი აქცენტი გაკეთებულია ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე. რაც ფაქტიურად ძალიან დაბალ დონეზე ახლა, როცა სოფელში მისასვლელი გზა არ აქვს, მოწესრიგებული არ აქვს წყლის სისტემა, არ არის გაზი, გაზის მაგისტრალი არ არის შესაბამისად დენი ისე გამართული, როგორც საჭიროა, კი გვაქვს, მაგრამ ყველაფერს ჭირდება რეაბილიტაცია, ყველაფერს ჭირდება განახლება და ასე შემდეგ. თუ ამ კუთხით შევხედავთ, აქ საქმე გვაქვს იგივე შესყიდვებთან, იგივე ინფრასტრუქტურის სამსახურთან, იგივე არქიტექტურის სამსახურთან. მე არ ვსაუბრობ კულტურაზე და სპორტზე. ზუსტად აქ ჭირდება მეტი და მეტი გადამზადება, რამეთუ იგივე სახელმწიფოს მხრიდან ყოველდღიურად ცვლილება ხდება უკეთესობისკენ. შემოდის ახალი შინაგანა წესი, შემოდის ახალი კანონი, შემოდის ახალი მითითება და ზუსტად აი ამას უნდა ავყვეთ, გადავდგათ ნაბიჯი, ვისწავლოთ, გავიაზროთ, დავინახოთ და დავსახოთ სწორად, თუნდაც იმ ფინანსების გადანაწილება იგივე პროექტებში, რომ ზუსტად სწორად წარმართოთ ის ფინანსების და ის ინფრასტრუქტურული პრობლემებიც, რომელიც დღეს საკმაოდ დიდია მუნიციპალიტეტებში. და მე ვფიქრობ, რომ აი ასეთი ტემპით თუ ჩვენ შევძლებთ, გავაგრძელოთ და მეტი და მეტი ვისწავლოთ და მეტი და მეტი სწორად და სამართლიანად გავაკეთოთ, რამდენიმე წელიწადში ჩვენ გვექნება საკმაოდ კარგი შედეგი. გასაგებია. რამდენად შეუწყობს ხელს ჯანსაღი? ერთ დავამატოთ თუ შეიძლება, რო არ დავავიწყდეს. დიახ. მე მქონდა ხედელობაში ჩემი მუნიციპალიტეტთან მიმართებაში, როცა ჩვენ კითხე დასვით, სუსტი ნაწილი, ანუ სუსტი მხარე მუნიციპალიტეტის მუშაობის. უნდა ვთქვა, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში, როგორ ბევრ ჩემ კოლეგების
სამსახურებში წარმატებულად ხელწერდება ინფრასტრუქტურები ნებისმიერ ადგილას, თქვა სოფელში, ქალაქში, ძალიან ბევრი პროგრამები სრულდება, მაგრამ ჩვენი დეფიციტი არის, რომ ჩვენ ეს საზოგადოებრივი ვერ მიგვაქვს. ან მიგვაქვს ნაწილობრივ. აი მე ვხედავ, რომ საზოგადოებასთან მუშაობის მხრივ, რომ ეს იყოს აი ახლა გაპიარებული, ეს არ არის, ეს უსტი ადგილია ჩვენი. დღეს შეიძლება ადამიანი სანამ, ესე იგი, გვაკლია პიარი და გვაკლია იმის განსაზოგადოება, რასაც ვაკეთებთ და უჩდებათ მობივატებელ შემდეგ კითხვა, რა კეთდება. აი რაკეთებაზე რო გაიცეს პასუხი, ჩვენ უნდა სრულყოთ საზოგადოებასთან მუშაობა სრულყოფილად და ყველა ჩვენი მოქმედება დაკავშირებული იქნება ეს სოციალურთან თუ ინფრასტრუქტურასთან, ყველაფერი უნდა იყოს დაფიქსირებული და საზოგადოებამდე სწორად და დროულად მიტანილი. აი ეს არის სუსტი ნაცნობი. აი ზუსტად მაგას შეუტყობს ხელს ის სკოლა, რომ შედის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური. გაძლიერდეს, ისწავლოს როგორ უნდა გააკეთოს პიარი, როგორ შეიძლება მიიტანოს ხალხამდე. ამას ასავლის ზუსტად და ზუსტად დროული და კარგი მომენტია ახლა ეს სკოლა, რომელიც ასე აქტიურად შეუდგა მუშაობას. ბატონი დავით დვალი, ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე და ასევე ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის ტრენერი ჩავწერეთ და თქვენ ახლა შეგიძლიათ მას მოусმინოთ. რა თქმა უნდა, იმერეთის რეგიონის მუნიციპალიტეტების ნაწილესა და ჩართული იყო ამ პროგრამაში, იმიტომ რომ რიგი მათგანი მაღალმთიანი რეგიონის სტატუსიდან გამომდინარე სარგებლობდა ჟვანიას სკოლის სასერტიფიკატო პროგრამებით. თუმცა ვთვლით, რომ გაფართოებულ მასშტაბში იმერეთის ყველა რეგიონი, პირადად ჩემი აზრი არის, ყველა მუნიციპალიტეტი ჩაერთოს აქტიურად ამ პროგრამაში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის როგორც სახელმწიფოებრივი, აგრეთვე რეგიონალური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ფუფუნება ჩვენს რეგიონში და ქალაქ ქუთაისში ფუნქციონირებს სახელმწიფო მნიშვნელობის ასეთი მსხვილი პროექტი და ვინ თუ არა ჩვენ იმერეთის რეგიონის მუნიციპალიტეტები უნდა გახდეთ პირველი მოკავშირეები და პარტნიორები ამ საქმეში და უნდა ავიტაცოთ ის პოზიცია და ის შემოთავაზება, რომელსაც აკეთებს ქალაქების სამინისტროს SCP, რომელიც უკვე წლების მანძილზე თავის ხარისხიანი პროდუქტის გამოშვებით ამტკიცებს იმას, რომ იმსახურებს ამ ტიპის ძდობას მუნიციპალიტეტებიდან. ჩვენ ინტერვიუ ვთხოვეთ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერს, რომელიც იმავდროულად არის ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის ტრენერი და ჩვენ ახლა შეგვიძლია ჩავრთოთ ინტერვიუ. საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია ჩატარდა იმერეთის თვითმმართველობის წარმომადგენლებისათვის, რომელიც ეხებოდა საჯარო მოხელეების გადამზადების სხვადასხვა პროგრამებს. და ძალიან მნიშვნელოვანია, პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ საჯარო მოხელეები, რომლებიც კონკურსის წესით არიან უკვე უმეტესად შერჩეული და ქუთაისში უკვე ძირითადად ამ წესით არიან შერჩეული და არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი ინტელექტუალური, აუცილებელია, რომ ამ ადამიანებისთვის ყოველწლიურად და მიმდინარედ მოხდეს გადამზადება, კვალიფიკაციის ამაღლება, რადგან ეს უზრუნველყოფს შემდეგ კარგად განხორციელებულ საქმიანობას და ზოგადად თვითმმართველობის კარგად განხორციელებას. ამისათვის ჩვენ ბიუჯეტშიც გვაქვს თანხა გათვალისწინებული და ჩვენ ვიწყებთ პროგრამას, როგორც ქუთაისში, ისე როგორც სხვა გამგეობებში, რომ საჭიროებების მიხედვით ადამიანების განამზადება მოხდეს და ამის გრაფიკი შედგეს. ზურაბ ჟვანიას სახელობის სკოლა არის მართლების სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც წლების განმავლობაში ახდენს ამ სერვისის მიწოდებას. ეხლა გაცილებით აქტიურია და მე ძალიან მიამაყება, რომ ის ქუთაისშია, სათავო ოფისი არის ქუთაისში და თითოეულ მიღებაზე ყოველთვიურად 105 სმენელს ემსახურება. ეს ადამიანები ცხოვრობენ ქუთაისში, სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოდიან და ძალიან კარგ ცოდნას და განათლებას იღებენ. ჩვენ დღეს გავაფორმეთ მემორანდუმი ჟვანიას სკოლასთან, რადგან ჟვანიას სკოლა იქნება ერთ-ერთი მთავარი პროვაიდერი ქუთაისში, ან ქუთაისის მუნიციპალიტეტისთვის და ჩვენ სხვადასხვა პროგრამებზე მივავლენ ჩვენ თანამშრომლებს. ეს მიმაჩნია, რომ ძალიან კარგია, ჩვენ ვითანამშრომლებთ ასევე უნივერსიტეტთან და ვითანამშრომლებთ დიდ მსხვილ პროვაიდერებთან, რომლებიც შეძლებენ, რომ ჩვენ საჯარო მოხელეებს ასწავლონ ის თემები და მიცენ ის უნარები, რომლებიც კიდევ უფრო გააუმჯობესებს ქალაქის მართვას. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. რაღაც რეზიუმეს სახით მინდა რომ დავასრულოთ და აი მნიშვნელოვანი ყველაზე მეტად თქვენთვის რა არის, რომ გამოვკვეთოთ? თავარია, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება არის, რომ შეიქმნა ჟვანიას სახელობის სკოლა, რომელიც დაგვეხმარება იმ კადრების აღზრდაში, რომელსაც ჩვენ ყველა ავი ჩემი კოლეგები ვნატრობთ. კიდევ ვიმეორებ, ძალიან დეფიციტი არის დღეს კადრების.
მოწადინებული არიან ახალგაზრდობა ისწავლონ, მაგრამ დღემდე მათ პედაგოგი არ ყავდათ. Და დღეიდან რახან ჩამოყალიბდა და შეიქმნა სკოლა, მეც და ჩემ კოლეგებსაც ძალიან დიდი იმედი გავიჩნდა, რომ ჩვენს თანამშრომლებს ასწავლიან და კვალიფიკაციას აიმაღლებენ. აი ეს იყო ძირითადი მიზეზი ჩვენი შეხვედრის დღეს და ის პრეზენტაცია, რომელიც ჩაატარა ჟვანიას სახელობის სკოლა. მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ამ სკოლას, მის ხელმძღვანელს, გამოდერქეთებას და მე მჯერა, რომ ჩვენ ძალიან შეხმატყმილებულად ვითანამშრომლებთ და ჩვენი თანამშრომლები აიმაღლებენ კვალიფიკაციას. მე მგონი ამაში ყველა დამსახურებია. Да, კიდევ ერთი. Რამოდენ კეთის თხოვეთ, რომ ეხლა ეს საჯარო მოხელეებს ეს განყოფილების გამგებს, სამსახურის უფროსების გარდა არსებობს ხელისუფლების პირველი პირები, რომელიც ვარ ჩვენ რაიონში და ჩვენც საჭიროა თუნდაც ვთქვათ ეს და მე ვთქვი, რამოდენ კეთის რომ გამგებლებთან დაკავშირებით, აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი დაკავშირებით შეიძლება შეიმუშაონ პროგრამა პრობლემის საკითხების სადაც იქნება წარმოთქილი. ჩვენ სიამოვნები ჩავერთვით მიუხედავად იმისა, რომ დროის დეფიციტი გვაქვს და გადარბენაზე ვარ თითქმის ყველა, ამისთვის გამოვყოფთ დროს და საკუთარ თავზე მუშაობაში შეუჩერებთ. ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა. არის აუცილებელი. ანუ ვერიტყვის ახლა რომ არიქა მე გამგებელი ვარ და ყველაფერი ვიცი, ეს ხომ აუცილებელი. ყველაფერი ვიცი კი არა, ძალიან ბევრი რაღაცები არ გწოდნია რომ ჩავიხედეთ. მე ახლა ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს ამ შრომის და სულ თანამდებობის პირი ვიყავი და სულ ისეთ ადგილებზე ვარ დამუშავარი, მაგრამ ეს სულ სხვა სპეციფიკური სამუშაოა, ეს მუნიციპალიტეტი და რაიონის ხელმძღვანელობა, ეს ადვილი არ არის. მათ რა ყველასფერო უნდა ეცოდე, ყველასფეროს უნდა მოიცავდე, რაღაც არ უნდა გაგეპაროს რაღაც ისეთი, რომელიც ჩვენს მოსახლეობას ამნევს. დღის ბოლოსთვის დაუკვირდა, ეს ბოლოსთვის დაუკვირდა. მათ რაც მისაღები და სპეციალური პროგრამა შეიძლება ამასრულებელი ხელისუფლების პირველი პირთათვის და ჩვენ კოლეგები შეხვდები ჟვანიას სკოლაში. მოტივაციაც მეტი იქნება, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. თუ დაიწყებ სწავლას, აი. ძალიან კარგი, კარგია ისიც, რომ დღევანდელ გადაცემაში გააჟღერდა ახალი ინფორმაცია, საინტერესო ინფორმაცია და რაც მთავარია, თქვენთვის მუნიციპალიტეტების გამგებლებისთვის მისაღები ინფორმაცია. ის რომ ეს არ არის დაძალება და უშოთ პირიქით თქვენგან წამოვიდა წინადადება, რასაც ძალიან კარგად უპასუხა მაკეთი ჯაყელმა და რაც ამომავლოთ უკვე დაისახა. მე მხოლოდ წარმატებები მინდა გისურვო. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ეთერში მოგზანებისთვის და ტელემაყურებლებს მინდა შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლდათ ირაკლი გეგეშიძე, თემურ ჯაფარიძე, რობიზონ გვენეტაძე, მახას ბაზაძე, ბაღდათის, თერჯოლის, ტყიბულისა და საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლები. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. მადლობთ, მადლობთ.